ჩვენ ვირჩევთ ევროპას. ყველაფერი ევროკავშირის შესახებ. რა იცვლება და რა შეიცვლება ჩვენს ცხოვრებაში ევროკავშირთან დაახლოებით. ფაქტები, კომპეტენტური აზრი, მოვლენების ანალიზი. საქართველოს ისტორიული არჩევანი. მრავალფეროვანი ევროპა. ჩვენი გადაცემა თქვენი პარტნიორია. როგორ გავიდეთ ევროპულ ბაზარზე? რეკომენდაციები, სტანდარტები, რეგულაციები. ყოველ ორშაბათს და ხუთშაბათს. 18 საათსა და 15 წუთზე. ჩვენ ვირჩევთ ევროპას. ჩვენ ვირჩევთ ევროპას. რუსუდან ვაშაკიძესთან ერთად. დიდი მადლობა ინტერვიუსთვის. თქვენ ხართ ევროკავშირის საქართველოს მეგობრობის ჯგუფის თანათავმჯდონარე, რომელმაც გუშინ დაიწყო მუშაობა. შეგიძლიათ თუ არა გითხრათ, რას გეგმავთ ამ პროექტის ფარგლებში, რა განვითარებას ელოდებით, რა ღონისძიებებს აპირებთ? Absolutely. It's a real privilege to be the co-chair of the friendship group with Georgia. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია ვიყო ამ ჯგუფის თანათავმჯდომარე. როგორც თქვენ აღნიშნეთ, გუშინ დავიწყეთ საქმიანობა და შევიკრიბეთ. We will now continue to meet into the future. გავაგრძელებთ შეხვედრებს მომავალშიც. ორი ფუნდამენტური მიზეზია, რის გამოც ჩამოვაყალიბეთ მეგობრობის ჯგუფი. To demonstrate the friendship that we have. პირველი ის რომ ვაჩვენოთ ქართულ საზოგადოებას, რომ საქართველოს ყავს ძლიერი მეგობრები და მეორე კოორდინაცია მოვახდინოთ ყველა იმ პოლიტიკოსთან თუ ექსპერტთან, ვინც მუშაობს საქართველოს შესახებ, რათა ვუზრუნველყოთ, რომ საქართველოს ხმა იყოს ძლიერად გაგებული საერთაშორისო ასპარეზზე. We need to deal with issues in relation to Georgia, that we are in a position to support each other and make sure that the interests of Georgia are being heard and properly aired. Thank you very much. It is really a great დიდი მადლობა და გილოცავთ ამ საქმის დაწყებას. ვიზა ლიბერალიზაციის პერსპექტივაზე მინდა გკითხოთ. რამდენიმე კვირის წინ ჩვენ გვქონდა პოზიტიური სიგნალები ლიბეს კომიტეტიდან. რას უნდა ველოდოთ ამ მიმართულებით? რა მოლოდინები გაქვთ პირადად თქვენ? The positive votes in the Libe committee. So what is the next? So what shall the Georgian citizen expect in this regard? What are the procedures and what is your expectations in general? So the vote that we had in the Legal Affairs Committee basically going, it's fine. ნამდვილად ყველაფერი რიგზია, მინდა დაგარწმუნოთ, საქართველომ შეასრულა ყველა კრიტერიუმი. სამოქალაქო საკითხებისა და იურიდიულ საქმეთა კომიტეტში მნიშვნელოვანი ხმა ჰქონდა. ნათელი გზავნილი გაისმა, რომ ევროკავშირის მხრიდან ვიზა ლიბერალიზაციაზე თანხმობა უნდა მიიღოს საქართველოს. It indicates very clearly the direction in which the European Union is travelling to make sure that we do get this visa liberalisation agreed for Georgia. And you have the full support of a lot of people on that. It was a clear-cut vote. ჩვენ მივცემთ ხმას და ამით ამაყივა. ამ პროცესში ვიღებთ მონაწილეობას. ჩვენს პლენარულ სხდომაზეც ეს ითქმება. როგორც იცით, კომპლექსური პროცედურებია ევროკავშირში. რაღაცები ზოგჯერ ფერხდება. თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს სრულ თანხმობას და მხარდაჭერას მიიღებს რამდენიმე კვირაში. In the European Union, we sometimes stumble over ourselves with all of these procedures. I am hopeful that we will get that full vote and the full agreement going in the next few weeks. Great. როგორც ჩემთვის ცნობილია, საქართველოს აქვს მრავალპარტიული მხარდაჭერა, რაც ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის. I think this is important for the country. It is absolutely cross-party support. There is cross-party support in the ნამდვილად გვაქვს მრავალპარტიული მხარდაჭერა, სწორედ ასეთი მხარდაჭერაა მეგობრობის ჯგუფში. მე ვარ თანათავმჯდომარე სოციალისტების ჯგუფიდან, ხოლო მეორე თანათავმჯდომარე არის ევროპის სახალხო პარტიიდან. ასეთივე მხარდაჭერა იყო სამოქალაქო საკითხების კომიტეტშიც. გეთანხმებით, საქართველოს მრავალპარტიული მხარდაჭერით სარგებლობს. This is about Georgia and Georgia having met all the requirements that the EU have asked. Thank you very much for your positive assessment. And I also would like to use this possibility to ask მადლობა პოზიტიური შეფასებისთვის. მინდა ასევე შესაძლებლობა გამოვიყენო და გკითხოთ Brexit-ზე. ბრიტანეთიდან ხართ ევროპარლამენტის წევრი, რას ფიქრობთ, რა აზრის ხართ, როგორ წარმოგიდგენიათ ევროკავშირი ბრიტანეთის გარეშე? Oh, well, firstly, Georgia's doing all the right things. I'm not sure that's the assessment I would make of the vote that we had in the UK. ჩვენ ჯერ კიდევ არც კი დაგვიწყია მოლაპარაკებები Brexit-ის თაობაზე. ჯერ არ ვიცით, როგორ წარიმართება სიტუაცია, თუმცა მინდა აღვნიშნო, რაც არ უნდა მოხდეს, რომ ჩვენი აქტიური ურთიერთობა საქართველოსთან გაგრძელდება და ბრიტანეთსა და საქართველოს შორის მჭიდრო ურთიერთობები ყოველთვის იქნება. How it will evolve and what the outcome will be eventually at some time in the future.
Great. And the final question, Ms. Moody. So in few weeks' time we are having რამდენიმე კვირაში საპარლამენტო არჩევნებია საქართველოში, რა სიტყვით და როგორ ჩანს ეს პროცესი ბრიუსელიდან? რა იქნება თქვენი რეკომენდაციები წინა საარჩევნო პერიოდზე და შემდეგაც რას უნდა ველოდოთ? Pre-electoral period, afterwards, and what's your expectation? Well, firstly, it is up to the people of Georgia to determine what the political future is inside Georgia. And actually that is one of the პირველ რიგში factors საქართველოს ხალხმა behind why თავად we're უნდა making so განსაზღვროს much თავისი progress with the პოლიტიკური visa მომავალი. liberalization. ამ ყველაფრის უკან პროგრესაც It ვხედავთ, is რომელიც looking like დაეხმარება მას there will be ვიზა free and fair ლიბერალიზაციისთვის, elections in ამიტომაც Georgia. ველოდები And the თავისუფალ country is და leading the სამართლიან way in the არჩევნებს. region around, საქართველო რეგიონში the ლიდერი ქვეყანაა democracy and the way დემოკრატიის democracy is თვალსაზრისითაც და performing. დემოკრატიის I'm delighted to ფორმირების say that I საქმეშიც. will be მე ვიქნები an არჩევნებზე election დამკვირვებელი და რაც observer in მოხდება, Georgia at the ყველა time, ერთად so, ვნახავთ. making ქართული sure ხალხი თავად that გადაწყვეტს და exactly that განსაზღვროს happens. მომავალ მთავრობას. And, ვიცით როგორ უნდა then დაეხმაროთ what და happens დაუახლოვდეს afterwards? ევროკავშირ Well, as a საქართველო. მე consequence of the way the დავეხმარები people of ურთიერთობების Georgia have გაგრძელებაში voted, ევროკავშირთან. they will ეს determine ერთად უნდა what the განვაგრძოთ, future რომ government ძლიერი looks like. ურთიერთობა As შედგეს და I თან have said, the განმტკიცდეს. votes, how the support for Georgia in the European Union is not party political. I hope that the support for the continuing relationship with the European Union in Georgia is not party political in that way. We will go together, go forward together as politicians from the EU and Georgia to build and strengthen our relationship. ჩვენ ვირჩევთ ევროპას. ყველაფერი ევროკავშირის შესახებ. რა იცვლება და რა შეიცვლება ჩვენს ცხოვრებაში ევროკავშირთან დაახლოებით. ფაქტები, კომპეტენტური აზრი, მოვლენების ანალიზი. საქართველოს ისტორიული არჩევანი. მრავალფეროვანი ევროპა. ჩვენი გადაცემა თქვენი პარტნიორია. როგორ გავიდეთ ევროპულ ბაზარზე? რეკომენდაციები, სტანდარტები, რეგულაციები. ყოველ ორშაბათს და ხუთშაბათს. 18 საათსა და 15 წუთზე. ჩვენ ვირჩევთ ევროპას. ჩვენ ვირჩევთ ევროპას. რუსუდან ვაშაკიძესთან ერთად.